მოგესალმები ძვირფასებო. როგორ ახათ? აქ შეამჩნევთ ახლა ფერებს, მაგრამ არაფერი წამალი მისვია. ვაი, ფერის და სისხლა მისვია. მოკლედ. აი. ეს გაუკეთა. მუხამიხეს ბავშვებს. ბაბუაც მიეხმარა. ჯერ გააკეთეს ძვირფასებო ერთიანი, ერთადგილიანი და რო აწყდა წივილი და კივილი რო არა მე მინდა, არა მე მინდა, უცებ ჩამოხსნეს და გააკეთეს ესე სამ ადგილიანი. ჩემთვისაც გააკეთეს. რა თქმა უნდა. მუხანი ეუბნება მამამისს რო მეოთხესაც რო გაუძლოს ეგეთიო და მოკლედ ქიცლებს. ა გოდე ხოიცი რომ მაგისია მაგ ველოსიპედი. გოდე მეთქი. მიეცი. ეხა მაგ პატარა ველოსიპედზე ჩხუბობენ. აბა ჩემ. ორი რამაგარი მქნა ჩემზე მაგარმა. ყველა დაალეზი. დედას კოკო მამუნი. დედას კოკო მამუნი. სვინ кайია და? სვინ. სტუმარი მყავს ხალხო. დიცა და ვერ მივდივარე ხა ამად გამო რომ ადას ქანაობა უნდა ეგერ ესენი ხუბობენ მაგ პატარა ველოსიპედს ვერ იყოფენ ხა იმას გოდეს რომ ვერ დაყავსის თავისი აქ ეშინია აქ წაქცევის ნახეთ აი ეს არის მტკივნეული რო წაიქცევი და მაგიტო დედი კომზეა ხა შევიდეთ კაი შიგნით შიგნით წავიდეთ შიგნით ანა ქალაქში ვიყავი, ხაზე გავედი მე. ხაზე გავედი. მე ისიყიდებ ებოსლავაში. ხო, ადასის მინდოდა ტრუსები მეყიდა. იმიტომ რომ რაც ქონდა ესენი უკვე აღარა აქ კაი და დაუპატარავდა, ამიტომ ეს უკიდე ოღონდ უცებ სადაც რაც შემხდა ის ავიღე გეჩქარებოდა მე და მუხას და მუხა მიიყიდა აი ესენი ხუთი ლარის რაღაცები მოუვიდა და ეს არ ვიცი ეს სოკი რამდენად იყიდა მოკლედ ეს თავი დამადედე მაგაში უნდა ჩამეგდო და ხელში შემიჩა გოდე მიეცი ღმერთო ეხა მაგაზე ჩხუბობ. დილა მშვიდობის ძვირფასებო როგორ ახართ? როგორ გიკითხოთ? წვიმს ცოცოტათ იმარა გავისეით და ცოტა კი წავიდნენ ესენი ამასობაში. ო ადასთვის არაფერი არ მომაქ მოსაცმე. დაიცათ. კაი. გამოდი. ჰე, ბუას არ დავიჭოდე. გოდე, გამოდი გვერდზე. მას უყურე. აი მას. კაი, უკან ბუებია, დედი. იქეთ. იქე ცოტა ხასთანი არე. გადაიღო თითქოს და იქ შევაფარეთ თავს. არა უშავს. რა გონია ყოველთვის იმაზე უნდა იარო? ერთო როგორ მოდის? ალაფია. ასე. დედიკო იქ. მაგი. მოგეხმარები აგე. ტრიმს ტრიმს ტრიმა მოდი ადა ჰაი
ბიჭოს. გოგო დაუჩქარე აბა. იბინე. გაიქეც. დედა. გოდე, ხელი მომკიდე უთხარიდე. გოდე ესე. ასწავლე დედიკო, აქეთ უნდა გამოვიწიოთ უთხა. დედა ეს სახლი მომწონს მე. ნახეთ ხალხი, ეს ლომის. ეი, კიდავდა. სუნტანა ნახე დიდი ახალი. აკე. ძროხაო, ნახე ის მიხვდადე. დედიკო, ამას მოკიდა? ათა კაკო იმუშიო დედა. ნახარ ესე გაი. ალივას მოგედა. შმოს ყამათ უღელა. ალივას. დედიკო, სატოლი თევზები. დედიკო, თევზები სატოლი. დედა გიეკე. ცოტა იქე დედიკო. გოდე ხელი არ გაუშვა. გოდე არაფრით ხელი არ გაუშვადე. ნუ გეშინია ბიჭო აგერვარ. სასნაკოს მანქანა. სასნაფოს მანქანა დედიკო სასნაფოს დედიკო ფეხი მამიცა უკლე მამიცა ფეხი დედიკო უყურა ადა ხელი არ გაუშვა ძმას მიდი მაგინ გაიქეცი და მე დაგეწერებ ოპლა მინდა კან მუმას მე გავუდე აბებო ის ქოლგა ქოლგა მომეც ქომდე და ნელა ბებია ნელა შენ ვერ ქოლგა გამოართი ბებია სოდვა დედა ქომაშომა ქომბო ცოდარე ქომა ბებია ქომი რა ტიპ შვიტოა დედიკო ლაგა გავაჩენე თაკაც აშენებენ დედა აბა ტონმოზი მაჩელი ის აკუშავს ჩემი დედამთილი კიკა მოხუე თხილის ქარხანა არის მუშაობს რა ჯერ არა რო იქნება სეზონი აციმალ. კი, აქეთ გადმოდი. დედა გეგნომლიო მადვალარს. მიდი, წადი. უყურე ხბო. წადი, წადი. ხაზამდე მიდი. შუა ბიჭო, შუაში ნუ მიდი ხარ, აქეთ გადმოდი. გვერდზე. მგე სტადიონი აქ მქონდა შარშან ვიდეო გადაღებული აი აქ არ ვიცი გახსოვთ თუ არა მაგრამ უწალიან მოდის ახლა კი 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 კომენტს შეუხვიე დედიკო და გეგა ველოსიპედი მან დატოვე ხო აი აქ დავაყენოთ ველო. რამათალია. აქ თამაშობენ ხოლმე. ხამღამობთ მიგონი. ე თევზი დედი წადი ჰა ჰე კიბიდან ადი კიბე კიბეებზე ადი აქ ციგნებია.
ბიბლია შოთა რუსთაველი ალექსანდრე დიუმა ტომ სოიერის თავგადასავალი მოკლედ არ ადა ადა ნუკივი ეჩავს აი ნაი ეგრე გამოიყურე ეს არის სახელობის მეკერა წერია კიდევაც ნიკო მომავლის ბიჭი ბიჭა ხალხნა ნახე შარშან რომ მოведით როგორი პატარები იყვნენ და ეხა უყურე ეხა უყურე დედა კარგია ვაჩანები დედავდებია უყურე დე აქე ძამხელა დედი ვიდავდალა გოდე ნახე რამხელა თევზი ნახე ეგე წითლები დე თხილად ადა არ ჩავარდეთ დადიგა თხილად ნუ აწვევით დადიგა დადიგა დადა რავიპოვე ნუ ვიცი თევზებისთვის არის დე აბა იქეთ მივიდე ხა წავლენ იქეთ დადიგა ნახე და დაცურავენ აი იქეთ წავლენ ხა დადიგა ხო აი დიდებიც არია დადიგა აი თეთრებია ჩაურთი არა დედი არა ე დედი ე ნახე უბრალოდ ხალას კაპილას წერი მრადაც ე უყურე შუქისაადე არ მოკიდო არ მოკიდო დავიკო ორე მასე არ შეიძლება სუყურეთ ეჯენა ქაჯენა გოგო თხილად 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 გოგო ისე არ უნდა დე მამაჩი წინ სახაი წვეთები თუ გამოაჩინე ვედა უყურე სალამეს ფაჭვა ხავნე ახოს იყოს იქ ნეტა აია აია გაგა არის ესენი შიგნით არიან იქ ვერ გაჩვენებთ რა ვიცი მაინც სხვისი ეს არის და უბრალოდ ღია არის რომ თუ იწვიმებს და თუ ვინმე არის რომ თავი შეაფარებს მე ვერ შევედი სულის გამო რა ვიცი
სულიერ მომეწა. აქ იყო მაღაზია. ეს იყო მაღაზია. ახლოს არის ეს სახლთან. და გაუქმდა ძალიან მეწყენა სიმართლე გითხრათ. ეხა იქეთ არის. ის ცოტა მოშორებით, ანუ ცენტრში. გინდოდა ეხა წავიდოდით ფეხით, მაგრამ წვიმა შეგვიშალა ხო. ჩემი გარეთ კი რა ვიცი დევში დიდად, მაგრამ ცოტა წვეთები აქვს შავად. ალმონზონ სლივს გაშრა და მე ესე იგი ამინდშიც ნაჩვენებია სამშაბათი, ოთხშაბათიც მგონი წვიმა და ხუთშაბათი იყო მზიანი. პარასკევიც მზიანი, მე საღამოსკენ იყო წვიმა ნაჩვენები და მოკლედ არ ვიცი. არ ვიცი, წვიმები არ მაწყობს, იმიტომ რომ გოდესთვის არ მომაქ დიდად რამე ბევრი ისეთი მოსაცმელები. მოკიტოს უნდა წამოვაღებინო. ამაზია კი გითხარით, მაგრამ აი კიდე გაჩენთ. აქ ხამღამობით თამაშობენ. ერთობიან ახალგაზრდები მოდიან. სადა ისეთი არის. ავედი ახლა მე. შევისვენე. მოვალი. მიჩება ხალხო. სახ. ფილტრი არა მაქვს არაფერი, ეს ჩემი მაკიაჟია, იცით ყოველთვის ერთნაირად ვიკეთებ თითქმის. ჩემს ტელეფონს არ ვიცი. ფილტრი აქვს, იცით რომელს, რაღაც უნდა გადმოიწერო, Snapchat-იო თუ რაღაც. დარეგისტრირდე და აი მას აქვს. ამასავე. აი ეს, თუ აქვს არ ვიცი, მითხარით მას წავიდე. იმიტომ რომ ზოგჯერ ისე მეზარება ეს მაკიაჟის გაკეთება. მართლა ზოგჯერ ისე მეზარება, რომ არ იცით, ვერ წარმოიდგენ. ეს დედა გადაიღებდეს, რომ წავიდეთ სახლში.